მოგებული მიიღებს 200 ლარს. ჩავიფიქრე. კაი. მე ხა რას ვიზავ, იცი? აი თვალით დავიწყებ, იმიტომ რომ თვალს არ მოწამლავდი. რატო არ მოწამლავ? აი ეგრე მგონია რა. კაი. საკალი თვალი. გადარჩი ამას. გადარჩი. ვიღებ ამას. გადარჩი. მე დამავიწყდა რა ჩავეფიქრე. შენ? მე არა. კაი, ამას ავიღებ. კაი. ამას. შენ გადარჩი. შენც გადარჩი. ხო და თუ დაგავიწყდა. მომეცი ეს 200 ლარი. არა, კაი. მე ავირჩევ აი ამას. გადარჩი. ძალიან მჟავეა, ხო? მე ავირჩევ აი ამას, მწვანეს. სასამთროს გემო აქვს. გადარჩი. ავირჩევდი ამას. რატო რჩი? კი, გადარჩი. მე ავირჩევ აი ამას. გადარჩი. გადარჩი. იმედი მაქვს, მე ავირჩევ აი ამას. აი რა! აი რა! 200 ლარი ჩემთან წამოვიდა. მე მეგონა მწვანე ქონდა ჩაფიქრებული. მე თავიდან ამერია ეს თუ ეს მესი, მაგრამ მერე გამახსენდა რომ წითელი ჩავიფიქრე, შეიძლება ლურჯი ჩავიფიქრე, აღარ მახსოვს. მაგრამ ეს 200 ლარი მაინც ჩემია. ლურჯი თუ ჩაიფიქრე, შენი რატოა? წითელი მახსოვდა რომ ჩავიფიქრე. ლურჯი მე ჩავიფიქრე. მართლა? ხო. ვნახოთ გეხვეწები.